სკოლის პერიოდში, როდესაც ისტორიის გაკვეთილზე პირველად ჰოლოკოსტის თემა გავიარე, დამრჩა უდიდესი უსამართლობის და ამასთანავე ბრაზის გრძნობა. ალბათ, როგორც ყველა თქვენგანს. როგორ შეიძლება ამ ხელას ისასტიკე ხდებოდეს და მსოფლიომ არაფერი იცოდეს. მსოფლიომ კი არა გერმანიის ზოგიერთ ქალაქშიც კი არ იცოდნენ ხალხის წამების, ცოცხლად დაწვის შესახებ. ამის შემდეგ სულ მეშინია იმის, რომ იქნებ დღესაც ხდება რაიმე მსგავსი. ადამიანებს ჟლეტენ, აშიმშილებენ, აუპატიურებენ, იძულებით ასახლებენ და ამის შესახებ მსოფლიო უბრალოდ თვალებს ხუჭავს. ჰოლოკოსტის მასშტაბის არა, თუმცა მსგავსი უბედურება ხდება ჩვენს დროში, რაზეც ხშირ შემთხვევაში მსოფლიო უბრალოდ სდუმს. არა და ინტერნეტის ეპოქაში როგორ შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით ჟლეტდნენ ხალხს და ამაზე ჩვენ ინფორმაცია არ გქონდეს. დღეს მოგიყვებით ზუსტად ასეთ შემთხვევაზე. ქვეყანაზე, სადაც დამოუკიდებლობის დღიდან თითქმის უწყვეტად, სულ ომია. 48 მილიონი ადამიანიდან 5 მილიონი შიმშილის ზღვარზეა, ხოლო თითქმის 18 მილიონი შიმშილობს. საუბარი მაქვს აფრიკის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქვეყანაზე, სუდანზე. დიდ ქალაქებში, როგორიც არის დარფური, ხარტუმი და კორდოფანი, 7000 ახალგაზრდა დედა და 220 ბავშვი შიმშილობის ისეთ დონეზე არიან, რომ როგორც გაეროს მოსახლეობის ფონდის ანგარიში ვკითხულობთ, ისინი სავარაუდოდ უახლეს კვირებში ან თვეებში მოკვდებიან. წარმოიდგინეთ, იმდენად ჯოჯოხეთური სიტუაციაა, რომ მათი შოლა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვისაც კი წარმოუდგენელი ხდება და პირდაპირ ამბობენ, რომ ადამიანები შიმშილით გარდაიცვლებიან. თქვენი აზრით, რა შეიძლება იყოს ამ სიგიჟის მიზეზი? ეს ამხელა ტრაგედიები გამოწვეულია იმის გამო, რომ აბდელ ფატაჰ ალ-ბურჰანი და მუჰამედ ჰამან დაგლო ძალაუფლებას ვერ იყოფენ. არა და სუდანი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოქროს მომპოვებელი ქვეყანაა, თუმცა ოქროს რეალიზაციიდან მიღებული უზარმაზარი მოგება მიემართება არა ქვეყნის განვითარებისკენ, არამედ სამოქალაქო ომის დაფინანსებაზე, არ ნახულ ჟლეტაზე და სისხლისღვრაზე. სამხედრო მოქმედებების შემდგომ სიტუაცია უკონტროლოა, სრული ანარქიაა. ხშირია ქალების გაუპატიურების შემთხვევებიც. ყველაზე მცირეწლოვანი გოგონა, რომელიც გააუპატიურეს, იყო 9 წლის, ხოლო ყველაზე უფროსი 75-ის. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ეს სტატისტიკა, ქურდობა, ძალადობა, ხოცვა, ჟლეტვა დოკუმენტირებულია, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და სხვადასხვა ქვეყნების დაზვერვის მოხსენებებში აბსოლუტურად არავინ ცდილობს ამ ჯოჯოხეთის შეჩერებას. ახლა კი გავერკვიოთ, რა ხდება და საერთოდ საიდან დაიწყო სუდანის უსასრულო ომი. სუდანი მდებარეობს აფრიკის კონტინენტზე, აქვს გასასვლელი წითელ ზღვაზე. ეს კარგად დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ მოგვიწევს მისი მნიშვნელობის ახსნაც. ისე კი დააკვირდით, რამხელაა სუდანი, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის სამხრეთ ტერიტორია სამხრეთ სუდანის სახით გამოეყო. ანუ ამ ყველაფრის გათვალისწინებითაც ეს ქვეყანა უფრო დიდია, ვიდრე საფრანგეთი, გერმანია, ნიდერლანდები, ბელგია, დანია, ავსტრია და ჩეხეთი ერთად აღებული. უბედურება ამ რეგიონისთვის დამახასიათებელი სცენარით დაიწყო. გაიცანით ომარ ალ-ბაშირი, ადგილობრივი დესპოტი, რომელმაც ხელისუფლების უზურპაცია მოახდინა და ქვეყანას 1993 წლიდან 2019 წლამდე მართავდა. სხვათა შორის, რაც აღსანიშნავი ფაქტია, ალ-ბაშირამდე სუდანში იყო სადიკ ალ-მაჰდი, რომელიც დემოკრატიული გზით აირჩია სუდანის მოსახლეობამ. ის იყო ქვეყნის ლეგიტიმური მმართველი. სამხედრო გადატრიალების გზით ალ-მაჰდი ომარ ალ-ბაშირმა ჩამოაგდო. ომარმა მოსახლეობას უთხრა: მოდი გარდამავალი პერიოდი გადავაგოროთ, დაულაგდეთ და როგორც ნამდვილ აფრიკულ დემოკრატიას შეეფერება, სამართლიანი არჩევნები ჩავატაროთო. მაგრამ მოიქცა ისე, როგორც ნამდვილ აფრიკელ დიქტატორს შეეფერება. 1993 წელს მან თავი ქვეყნის პრეზიდენტად გამოაცხადა და დარჩენილი 25 წლის განმავლობაში ქვეყანა ფსკერზე დაუშვა. ამის ვიდეოებიდან უკვე გეცოდინებათ, რომ ის მმართველები, რომლებიც ქვეყნის სათავეში აღმოჩნდნენ სამხედრო გადატრიალების ხარჯზე, შიშობენ მათაც იგივე არ დაემართოთ. სწორედ ამიტომ ყველა წამყვან თანამდებობაზე ნიშნავენ ნათესავებს ან მონათესავე პირებს. ამით შესაძლოა ღალატის რისკებს ამცირებენ, თუმცა ქვეყანა გადადის არაკომპეტენტური ადამიანების ხელში. ეს ჩვეულებრივი დიქტატორული კლასიკაა და გამონაკლისი არც ომარ ალ-ბაშირი იყო. ის იყო ბედუინის ტომიდან, ამიტომ გარშემო სწორედ ბედუინები შემოიგრიბა. მთელი წინა წლები სადიკ ალ-მაჰდი ქვეყნის გათანამედროვეობას ცდილობდა და მან შეამცირა რელიგიის გავლენა პოლიტიკაში. ახალგამომცხვარმა პრეზიდენტმა ალ-ბაშირმა კი სამხრეთ სუდანის გარდა, სადაც ძირითადად ქრისტიანები ცხოვრობენ, მთელ ქვეყანაში შარიათის კანონები შემოიღო. იმ პერიოდში სუდანი იმდენად მიმზიდველი გახდა სხვადასხვა რელიგიური ექსტრემისტებისთვის, რომ ქვეყანა ტერორისტულ ტურიზმს ეწეოდა. მაგალითად, 1991 წელს ალ-ბაშირმა მოსახლეობას განუცხადა, რომ მოიზიდა უცხოელი ინვესტორი, რომელიც იყო კარგი ოჯახიშვილი, პატიოსანი, განათლებული, მდიდარი და ის სუდანის ინფრასტრუქტურაში დიდ თანხას ჩადებდა.
პრეზიდენტის დახასიათების მიხედვით ასეთი ადამიანი არც მეტი, არც ნაკლები ბინ ლადენი იყო. და მართლაც ტერორისტული ტურიზმის ფარგლებში ბინ ლადენმა სუდანში ბევრი პროექტი განახორციელა. მათ შორის გზების დაგება. სხვათა შორის ოსამას ამ რეფორმებზე დასავლური პრესა აღტაცებით წერდა. თუმცა ვფიქრობ, ხვდებით, რომ პარალელურად ბინ ლადენი სუდანში ალ-ქაიდას ქსელებს აძლიერებდა და ბევრ სუდანელს თავის საქმიანობაში იპყრობდა. გარდა ამისა, ჰქონდა სამცნელო ბანაკები და პოლიგონებიც. ომარის რეჟიმის სისასტიკე 2000-იან წლებში დაიწყო. ზოგადად, რა არის აფრიკული ქვეყნების პრობლემა? ალბათ თქვენც გიფიქრიათ, რატომ ხდება ისე, რომ ისინი ვერ ერთიანდებიან? პასუხი კი მარტივია. კონტინენტის ქვეყნის საზღვრები ისე არის გავლებული, რომ ერთმანეთთან თანაცხოვრება უწევთ საერთოდ განსხვავებული ინტერესების, რელიგიის, შეხედულების ტომებს. ასეთ შემთხვევაში მშვიდი თანაცხოვრება გამორიცხულია. იგივე იყო სუდანის შემთხვევაშიც. ეს არის აღმოსავლეთ სუდანის პროვინცია დარფური, რომელიც ეთნიკური ჯგუფებით მრავალფეროვანია. დარფური გვალვიანი რეგიონია, სადაც მოსახლეობა უმეტესად მესაქონლეობითაა დაკავებული. ამ ეთნიკურ ჯგუფებს შორის საქონლის მოპარვის ბრალდების მიზეზით ხდებოდა შეტაკებები. სიტუაციას ისართულებდა, რომ დარფურის ეს ეთნიკური ჯგუფები იყო აფრიკული წარმომავლობის, ხოლო თქვენ გახსოვთ, რომ ალ-ბაშირი უპირატესობას მმართველ პოზიციებზე ანიჭებდა ისეთ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ არაბული წარმომავლობის. უამრავი ჩივილის მიუხედავად, ფაქტი ის იყო, რომ ეს რეგიონი სახელმწიფოს ნაკლებად ადარდებდა. სიღარიბეში და დაძაბულობა, მიწის ვერგაყოფა გახდა იმის მიზეზი, რომ პროვინციის საზოგადოების ნაწილმა იარაღი აისხა და ცენტრალურ მთავრობას აუჯანყდა. ეს ხალხი თითქოს მივიწყებული და სრულიად დაიგნორებული იყო ხელისუფლების მიერ და რა გასაკვირია, რომ ბრაზმა ამოასხათ. ახლა ნახეთ რა ხდება. სუდანის სახელმწიფო არმია გადასროლილია სამხრეთში. შესაბამისად, მათ რესურსი არ ეყოფათ დარფურის ამბოხის ჩასახშობადაც. და რას აკეთებს ალ-ბაშირი? ის იარაღს აძლევს იქ მაცხოვრებ არაბებს და ეუბნებათ, რომ ნებისმიერი გზით ჩაახშონ ეს ამბოხი უბრალოდ აღარ დაანახონ. შესაბამისად, იარაღი აღმოჩნდა სრულიად განსხვავებული რელიგიის, კულტურის ადამიანების ხელში, რომლებიც არიან სრულად უკონტროლონი და თან მართველი ეუბნებათ, რომ ამ ცოდვებზე არანაირი პასუხი არ მოეთხოვებათ. გასაკვირი არ არის, რომ ალ-ბაშირის ამ სულელურ გადაწყვეტილებას 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი შედეგი მოჰყვა. ეს პროსახელისუფლებო არმია იყო ძალიან მობილური. გადაადგილდებოდნენ ცხენებით და ავტომობილებით. მათ ჯანჯავიდები ეწოდათ, რაც ნიშნავს ცხენზე ამხედრებულ ჯინს. ჯანჯავიდებს ჰქონდათ ასეთი ტაქტიკა. შეესეოდნენ სოფელს, გაძარცვავდნენ, კაცების უმეტესობას, რომლებიც შეეცდებოდნენ წინააღმდეგობის გაწევას, კლავდნენ, ქალებისა და ბავშვების ნაწილს აუპატიურებდნენ და მაღალი მობილობის ხარჯზე გარბოდნენ. ასეთ უკონტროლო, არაადამიანურ ხალხის ჩაგვრას მოჰყვა ის, რომ დარფურის მოსახლეობა მეზობელ ჩადში გარბოდა. თუმცა მათ გზადაგზა ეძებდნენ ჯანჯავიდები, რომლებიც ისედაც გაღარიბებულ, დატანჩულ და მშიერ ხალხს თავს ესხმოდნენ. ყველა ეს მოვლენა მსოფლიო მედიაში არ შუქდებოდა, რამაც ძალადობა ცხადია უფრო წაახალისა. 2000-იანების პერიოდში სულ მცირე 300,000 ადამიანი შეეწირა ჯანჯავიდებს. მხოლოდ 2004 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა დარფურში მომხდარ მოვლენებს გენოციდი უწოდა. თუმცა ეს მოვალეობის მოხდის მიზნით გააკეთა, რადგან განცხადებას არანაირი ქმედითი ნაბიჯი არ მოჰყოლია. ამ შლეტვისა და სისასტიკის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი მუჰამედ ჰამდან დაგლო იყო, რომელსაც პრეზიდენტი გამუდმებით აჯილდოებდა და აქებდა. მეტიც 2008 წელს, როდესაც ამბოხი მინელდა, ჯანჯავიდები გადაკეთდნენ პრეზიდენტის კერძო უსაფრთხოების ძალად და მეთაურად სწორედ დაგლო დაინიშნა, ხოლო 2013 წელს მათ სწრაფი რეაგირების ძალა ეწოდა. დაგლოს ავტორიტეტი და ქონება სწრაფად გაიზარდა და იგი სულ მალე სუდანის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი გახდა. პარალელურად ალ-ბაშირი საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ ძალადობას არ წყვეტდა. 2008 წელს საერთაშორისო სასამართლომ მისი დაკავების ორდერი გასცა, თუმცა ამან შედეგი ვერ გამოიღო. სიტუაცია გაუარესა იმან, რომ 2011 წელს ქვეყანას ნავთობით მდიდარი სამხრეთ ნაწილი გამოეყო. მას ეწოდა სამხრეთ სუდანი, რამაც საგრძნობლად აზარალა სუდანის ეკონომიკა. ეროვნული ვალუტა კატასტროფულად გაუფასურდა. 2018 წელს ალ-ბაშირმა მარცვლეულისა და საწვავის სუბსიდია შეამცირა. მოსახლეობისთვის ეს იყო წითელი ხაზი და უკმაყოფილება გაიზარდა. სახელმწიფო არმია ხალხის მხარეს გადავიდა. მათ შორის იყო მუჰამედ დაგლო, რომელმაც პრეზიდენტს უღალატა. შენს ბრუტოს 2019 წელს პრეზიდენტი ჩამოაგდეს და ციხეში ჩასვეს. გენერალმა აბდელ ფატაჰ ალ-ბურჰანმა შექმნა გარდამავალი მთავრობა, ხოლო მისი მოადგილე გახდა ბრუტუსი, ანუ დაგლო. ეს კავშირი ურთიერთმომგებიანი იყო, რადგან ახალ მმართველს სჭირდებოდა დაგლოს ჯარი, რადგან ჯანჯავიდები იყვნენ ყველაზე გამოცდილი და ძლიერი დანაყოფი. სანაცვლოდ კი დაგლო ლეგიტიმაციას იღებდა. თუმცა არ დაგვაუწყდეს, რომ ძალადობა შობს ძალადობას. ხალხი აპროტესტებდა და ითხოვდა დემოკრატიული გზით არჩევნების ჩატარებას.
ალ-ბურჰანს კი ქვეყნის სათავეში ყოფნა გაუდგა. ამიტომაც მისმა და დაგლოს ჯარმა დედაქალაქ ხარტუმში მომიტინგეებს ცეცხლი გაუხსნა. გარდაიცვალა 130-ზე მეტი ადამიანი, დაშავდა ასობით, გაუპატიურეს 60-ზე მეტი ქალი. როდესაც დედაქალაქში ამბოხი ჩაახშეს, ქვეყნის ახალმა მმართველმა დაგლოს მოსთხოვა. გააუქმე შენი ჯარი, ის ქვეყნის სახელმწიფო თავდაცვას უნდა შეუერთდეს. ეს რა თქმა უნდა დაგლოს არ მოეწონა, რადგან ჯანჯავიდები მისი ძალაუფლების მთავარ ქვაკუთხედს წარმოადგენდა. როგორც მიხვდით, ბრძოლა ძალაუფლებისთვის ამ ორ შორის დაიწყო. 2003 წელს დაიწყო მორიგი სამოქალაქო ომი. შეტაკებები დედაქალაქ ხარტუმში მიმდინარეობდა. ეპიზოდის დასაწყისში გითხარით, რომ ჰოლოკოსტის მსგავსად სუდანის დედაქალაქის მოსახლეობამ არ იცოდა 20 წლის წინ დარფურში გენოციდის შესახებ. ახლა კი საკუთარ თავზე იწვნიეს, რადგან ომი მათ ტერიტორიამდეც მოვიდა. ცოტა ხნის წინ უკვე გითხარით, რომ ჯანჯავიდები ბევრად გამოცდილი და გაწვრთნილი სამხედროები იყვნენ. ამიტომაც მათ არ გაუჭირდათ სახელმწიფო არმიის წინააღმდეგ უპირატესობის მოპოვება. მათ კონტროლქვეშ აღმოჩნდა ქვეყნის დასავლეთ მხარე, ცენტრალურის დიდი ნაწილი, მათ შორის დედაქალაქი ხარტუმი, რომელიც დღემდე რჩება სადავო ტერიტორიად. ალ-ბურჰანი მთავრობასთან ერთად კი ქვეყნის აღმოსავლეთში გადაიხვეწა. ახალმა კონფლიქტმა შეიწირა 15,000-დან 150,000-მდე უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე. 12 მილიონ ადამიანს კი საცხოვრებელი ადგილის დატოვება მოუწია. ნახევარი მოსახლეობა, დაახლოებით 25 მილიონი ადამიანი საჭიროებს ჰუმანიტარულ დახმარებას. 2023 წელს მრავალგზის ტანჯულ დარფურის პროვინციის ქალაქის ერთ-ერთმა გუბერნატორმა მსოფლიოს უამბო იმის შესახებ, თუ რას ჩადიოდნენ ჯანჯავიდები სუდანში. თქვენი აზრით, რა ბედი ეწია ამ ადამიანს? რამდენიმე საათში გაიტაცეს და მოკლეს. ახლა მოდით გადავიდეთ კონფლიქტის საერთაშორისო მონაწილეებზე. რამდენადაც დაგლოს ქვეყნის ოქროს მოპოვების მთავარი საბადოები ხელში აქვს ჩაგდებული, მას ფინანსების პრობლემა მოგვარებული აქვს. რეგიონალურ დონეზე დაგლომ თავის მხარეს მიიზიდა მებრძოლები ჩადიდან, ნიგერიდან, malidან და მავრიტანიიდან. გარდა ამისა, მებრძოლებს მოროდიორობის უფლება მისცა. სუდანში ნაძარცვი კი შემდგომ აფრიკის სხვადასხვა ქვეყნებში გაიყიდა. ზუსტად ამ ოქროს დამსახურებით დაგლოს ყავს მოკავშირე არაბთა გაერთიანებული საამიროების სახით. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ სუდანის აღმოსავლეთ ნაწილს აკონტროლებს ალ-ბურჰანი, რაც იმას ნიშნავს, რომ დაგლოს არ აქვს წვდომა პორტზე. შესაბამისად, იმისთვის, რომ ოქრო მიაწოდოს არაბთა საამიროებს, მას სჭირდება მოკავშირე. ამ შემთხვევაში შუამავლობას უწევს მეზობელი ლიბია, სადაც ერთპიროვნული მმართველი ხალიფა ჰაფტარია. არაბთა გაერთიანებული საამიროები იღებს ოქროს, სანაცვლოდ დაგლოს ყავს იარაღისა და საბრძოლო მასალის სტაბილური მიმწოდებელი. აქედან გამომდინარე მივიღეთ, რომ სუდანში არის სახელმწიფოში, რომელსაც მართავს დაგლო. მაგრამ სუდანის ოქროთი მხოლოდ არაბთა გაერთიანებული საამიროები არ დაინტერესდა. რა თქმა უნდა, სიტუაციით სარგებლობა გადაწყვეტა ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობელმა რუსეთმა, რომელმაც სუდანში ვაგნერი გაგზავნა. ისინი წვრთნიდნენ და ამზადებდნენ არესებს, ანუ ჯანჯავიდებს. არის საფუძვლიანი ეჭვი, რომ რუსები ახალი ტექნოლოგიის ათვისებაშიც ეხმარებიან მათ. ივლისში ალ-ბურჰანი სასწაულებრივად გადაურჩა დრონის შეტევას. საინტერესო ისაა, რომ ალ-ბურჰანი საბრძოლო მოქმედებებიდან 500 კილომეტრის დაშორებით იმყოფებოდა. ასეთ მანძილზე დაზვერვისა და აღმოჩენის შესაძლებლობა ჯანჯავიდებს არ აქვთ. არც ალ-ბურჰანი რჩება მოკავშირის გარეშე. მას ირანი ეხმარება, რომლის მთავარი მიზანია სუდანის ტერიტორიაზე წითელი ზღვა აკონტროლოს. სანაცვლოდ კი დრონებით ამარაგებს. თუმცა აქ მოხდა ირონიული მოვლენა. რუსეთი, რომელიც ამბოხებულებს ეხმარებოდა, გადავიდა სამთავრობო ძალების მხარეს. მის სანაცვლოდ პორტის შენების უფლება მიიღო. თუმცა სიტუაცია არაპროგნოზირებადია და ამ ეტაპზე ბაზის მშენებლობა ჯერ არ დაწყებულა. ასევე რუსეთი ისევ და ისევ თავისი ინტერესების გამო ცდილობს მხარეები ცეცხლის შეწყვეტაზე დაითანხმოს. მაგრამ აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ სირიის მაგალითმა რუსეთს აჩვენა, რომ გაყინული კონფლიქტი შეიძლება მათ სასარგებლოდ არ დასრულდეს. სუდანის ჯოჯოხეთი მორიგჯერზე გვაჩვენებს, რომ მსოფლიო პრიორიტეტს ანიჭებს ისეთ ამბებს, სადაც საკუთარ მოგებასა და ინტერესებს ხედავს. მილიონობით მშიერი, 10,000-ობით გაუპატიურებული და დასახიჩრებული ქალი, ტანჯული ცხოვრებისთვის გაწირული ბავშვები და მილიონამდე გარდაცვლილი ადამიანი მაინც არ არის საკმარისი მსოფლიოს ყურადღების მისაქცევად. მოხსენებებში პირდაპირ წერია, რომ ჰუმანიტარული დახმარების გარეშე ბავშვები, რომლებიც ზუსტად ახლაში მშილობენ, მაქსიმუმ რამდენიმე კვირა იცოცხლებენ. დახმარების გარეშე მათ არანაირი მომავალი არ გააჩნიათ. მიუხედავად იმისა, რომ კონფლიქტი აწლეულებია გრძელდება, ის არასდროს ხდება მედიის ყურადღების ცენტრში. დუმარე კატასტროფა დაიგნორებული არის სხვა მსოფლიო კრიზისების სასარგებლოდ და ვერადავერ იქცევს სათანადო ყურადღებას. სუდანელების ტანჯვის მასშტაბი წარმოუდგენელია. ვერც ეს ვიდეო და ვერც რომელიმე სხვა ვერ გადმოსცემს იმ ტკივილს, რაც იქ რეალურად ხდება. ეს ხალხი იმსახურებს მათი ტანჯვის აღიარებას.
თქვენი აზრით, რამდენად სამართლიანია, რომ ზოგიერთ კონფლიქტს უდიდესი ყურადღება ექცევა, ზოგი კი საერთოდ დაიგნორებულია? ან საერთოდ, რატომ ხდება ასე?